მოგესალმებით საწვავის გაიაფების დაპირებით მოსული ხელისუფლების პირობებში თითქმის ყოველდღიურად იმატებს საწვავის ფასი. ბოლო სამი თვის განმავლობაში სამ ეტაპად მოხდა გაძვირება. დაახლოებით ჯამში 50 თეთრი თარის უკვე ბოლო სამი თვის განმავლობაში საწვავი გაძვირებული. აქ პირველ ეტაპზე მნიშვნელოვანი იყო ზემოქმედება იმის, რომ ლარი გაუფასურდა, შემდეგ ამას დაემატა აქციზის გაზრდით გამოწვეული ტვირთი ფასზე და ჯამში უკვე შეადგინა 50 თეთრი. მინდა გითხრათ, რომ საწვავის გაძვირებას თან მოსდევს მომსახურების გაძვირება, მოსდევს ფასების გაძვირება და ეს ყველაფერი ძიმეთ აწვევა ჩვენს მოსახლეობას. ჩვენს ჩინოვნიკებს ეს არაფრად არ ანაღლებს, მეტიც, თქვენ შეგიძლიათ ჩაატაროთ ექსპერიმენტი, ბევრმა მათგანმა არც იცის საწვავის ფასი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ჯიბიდან უხდით მათ საწვავის თანხას და ჩვენ უვსებთ ავზებს იმისთვის, რომ მათ კომფორტულად იმგზავრონ. სასწრაფოდ გადასადგმელი არის შემდეგი ნაბიჯები, შესამცირებელი არის აქციზის გადასახადი, რომ ამან შეამციროს ფასის ტვირთი საწვავზე. ამავდროულად პარალელურად ხარჯვითი ნაწილი არის შესამცირებელი ბიუჯეტის დაახლოებით 1 მილიარდით. ასევე ძალზედ მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ეჭვი გამოირიცხოს შეთანხმებულ ფასთან დაკავშირებით, მით უმეტეს როდესაც მესამე ეტაპზე გაძვირება, როდესაც მოხდა ნავთობზე საწვავის ფასი, თქვენ შეგიძლიათ იხილოთ, საერთოდ არ გაზრდილა, საერთაშორისო ფასებზე მაქვს საუბარი. რასაკეთებს ამ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტო ბატონი ხადური, რომელმაც თავი დაგვამახსოვრა თავისი ბჭყალებში წარმატებული მუშაობით ფინანსთა სამინისტროში იმ ეჭვის განსაკუთრებლად, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს შეთანხმებულ ფასებს. კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა. გადასადგმელი არის შემდეგი ნაბიჯები, შესამცირებელი არის აქციზის გადასახადი, რაზეც ჩვენ ვეუბნებოდით თავიდანვე, რომელიც ტვირთად დააწყვებოდა საწვავის ფასს. ამავდროულად გადასადგმელია ის ნაბიჯები, რომელიც ლარის სტაბილურობას განახორციელებს წინააღმდეგ შემთხვევაში ფასების ზრდას საწვავზე, რომელიც შემდეგ ჯაჭვურ რეაქციას იწვევს ფასების ზრდასთან დაკავშირებით მომსახურებაზე, ასევე პროდუქტზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ყველაფერი სამწუხაროდ გაგრძელდება და კიდევ უფრო მძიმე ტვირთად დააწვება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას.